Future Agro Challange საქართველოში 3-4 და 5 დეკემბერს ტექნოპარკში ჩატარდება. ეს არის საერთაშორისო შეჯიბრი, რომლის მიზანი სტარტაპების, ინოვატორების, აგროპრენერების, ფერმერების და ზოგადად სოფლის მეურნეობით დაინტერესებული პირების მხარდაჭერა და გაძლიერებაა. შეჯიბრი თავს უყრის ეკოსისტემის მონაწილეებს, სხვადასხვა ქვეყნიდან გლობალური თანამშრომლობის წასახალისებლად, რომლის ფოკუსიც დაფინანსებადი საკვების, ასევე აგროტექნოლოგიების, აგროტურიზმისა და სოფლის მეურნეობის სფეროში ინოვაციების აღმოჩენა არის. ნინო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელი, შემოგვიერთდა ახლა გადაცემაში, რომელიც გურიქოიავა სტარტაპ ბიუროს და ანგელოზი ინვესტორების ქსელის, აქსელის დამფუძნებელს მასპინძლობს და თემაც ძალიან საინტერესო იქნება დღეს მათი სასაუბრო. მოგესალმები ნინო, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. გური, მადლობა ეთერში მოსვლისთვის. Ну, я фикро, რომ ყველაზე უფრო სოფლის მეურნეობას თანამედროვე ტექნოლოგიები, ინოვაციები ჭირდება და დღევანდელი ჩვენი, თქვათ, ინფორმაციული შეხვედრაც სწორედ ამ საკითხს ემსახურება. სამი წელი არის აგრო ჩელენჯი საქართველოშია, ძალიან ბევრი ახალგაზრდა სახე გამოავლინა. მაინტერესებს, როგორ ვითარდება, რა, თქვათ, სხვაობებს ხედავთ წლიდან წლამდე და რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად და რამდენად ფლიო ტრენდია აი აგრო ჩელენჯი და ესეთი ადამიანების აღმოჩენა სხვადასხვა ქვეყანაში. მოგესალმებით, პროექტში მარბა მოწევისთვის, ნინო. ესე იგი, მომავლის აგრო გამოწვევა უკვე მესამე იმართება, როგორც აღნიშნეთ. წინა წლებში ჩვენ გამოავლინეთ ორი საინტერესო სტარტაპი. ერთი არის 3D ქვევრის ავტორი დავით მიზანდარი, რომელიც ტრადიციული ქვევრის გატექნოლოგიურებას ცდილობს და უნდა რომ სოფლიოს მიაწოდოს ქართული ქვევრები. მეორე სტარტაპი ეს იყო დრონების კომპანია, რომლის ერთ-ერთი აქცენტი არის აგროდრონების წარმოება საქართველოში. შესაბამისად, რომ დავინახეთ, რომ ეს ტალანტი და ზოგადად სტარტაპები აგროინდუსტრიაში და ამ სფეროში საინტერესო პროექტებზე მუშაობენ, უფრო მეტი მოტივაციით წელსაც ვეცდებით, რომ ნაციონალური გამარჯვებული იყოს საკმაოდ ისეთი საინტერესო და წარმოსადეგი ტექნოლოგიური თუ ინოვაციური სტარტაპი, რომელიც შემდეგ უკვე მსოფლიო ჩემპიონატში მიიღებს მონაწილეობას 2022 წელს. რა პერსპექტივები აქვთ ჩვენ ახალგაზრდებს საერთაშორისო არენაზე? ხა გვესმის, რომ ჩვენ მაინც რაღაცა ეხლა ავიდგით ფეხი ამ მიმართულებით და მსოფლიოში წლები არის უკვე ესეთი ჩელენჯები, გამოწვევები, როგორც ვეძახით, ვითარდება. აი, რა პერსპექტივები აქვს, რა არის დადებითი მხარე, რატომ უნდა მიიღონ ახალგაზრდებმა მონაწილეობა აი მაგალითად აგრო გამოწვევებში, აგრო ჩელენჯსაც ვეძახით? ბატონო, ანუ თვითონ ეს მოძრაობა ფეხს იკიდებს 2016 წლიდან საბერძნეთში, უფრო ინიციატივა უფრო ადრე დაიწყო, თუმცა მასშტაბური უკვე ამ პერიოდიდან გახდა და ასე ვთქვათ, სათაოს და ბერძნების მთავარი იდეა არის, რომ იქ შექმნეს უზარმაზარი პლატფორმა, სადაც ერთიანდებიან ყველა სტეიკჰოლდერი, ინვესტორების ჩათვლით, მენტორების ჩათვლით, ყველა დიდი სპიკერები იქ იკრიბებიან და 60-ზე მეტი ქვეყანა მონაწილეობს ზოგადად წლის განმავლობაში აი ამ კონკურსში. და ყველა ქვეყნის, ასე ვთქვათ, მიზანი არის, რომ საკუთარ ქვეყანაში იპოვოს ის ტალანტი და ის საინტერესო სტარტაპი, რომელიც მერე უკვე მსოფლიო ჩემპიონატზე, ასე ვთქვათ, ეჯიბრება და კონკურენციას უწევს სხვა ტალანტებს. და ჩვენი მიზანიც ეს არის საქართველოში, რომ ახალგაზრდებს, ასე ვთქვათ, აუხსნათ, ვაჩვენოთ, მოუწოდოთ, რომ საკუთარი სტარტაპები სწორედ სოფლის მეურნეობის მიმართულებით გააკეთონ, ააშენონ, შექმნან და ვთქვათ, გაიმარჯვეს. მოდი ესე ვთქვათ, გაიმარჯვეს. რა სარგებელი შეიძლება მიიღონ? არის ეს საშუალება, რომ წავიდნენ სილიკონზე, სილიკონველიზე იპოვონ ბიზნეს ანგელოზი ან ვენჩერ კაპიტალისტი? აი, რა კუთხით შეიძლება, რომ აი მათი ინტერესი იყოს, გარდა იმისა, რომ შეჯიბრებაში გამარჯვებული, ნუ ესე ძალიან დიდი წარმატებაა. განვითარების პერსპექტივა როგორი აქვს? ამ სამი დღის განმავლობაში ზოგადად რასაც მონაწილე მიიღებს, ეს არის მენტორებთან მუშაობა, ეს არის ძალიან საინტერესო სპიკერები, რომელიც შეგვიძლია ჩამოთვალოთ, X-Farmy, Technova, Azudi, ევროპაში ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანიები, რომლებიც სპიკერ საქართველოს ჩამოდიან. პანდემიის გამო სამწუხაროდ ერთი სპიკერის ჩამოყვანა მოახერხეთ, დანარჩენები ჩაერთვებიან ონლაინ და ჰიბრიდულ რეჟიმში ქართულ აგროინდუსტრიას და დაინტერესებულ სტარტაპებს. მოკლედ 10-მდე ძალიან საინტერესო სპიკერი გვეყოლება.
ასევე 5 დეკემბერს ნაციონალურ გამარჯვებულს გამოავლეს ჯიური. მათ შორის თქვენც ხართ ჯიურიში. გამარჯვებული მიიღებს ფულატპრის, მიიღებს ნაციონალური გამარჯვებულის წოდებას, ანუ ყველაზე საინტერესო აგროსტარტაპის წოდებას. და შემდეგ უკვე თუ პანდემიის მართვა მოხერხდა საბერძნეთში იქ 100,000-ობით ადამიანი იკრიბებოდა იმ შვიდდღიან ექსპოზე, რომელიც სალონიკში იმართება. ველოდებით მათგან პასუხს რა მასშტაბით გააკეთებენ 22-ში და იგეგმება ქართული დელეგაციის ვიზიტი საბერძნეთში, მათ შორის წინა გამარჯვებული გუნდის, წინა წლის და წლევანდელი გამარჯვებული გუნდის წაყვანას ვაპირებთ. და ანუ შესაძლებლობები უკვე იქ არის, იმიტომ რომ როგორც გითხარით, იქ იკრიბებიან გამოცდილი ინვესტორები, იქ იკრიბებიან ვენჩურული კაპიტალისტები, ანგელოზი ინვესტორები, ყველა ვისაც აქვს გამოცდილება აგრო სტარტაპებში ინვესტიციების ჩადების და ის არის, ანუ იმ პლატფორმაზე მოხვედრა არის მოკლედ ყველაზე დიდი ჯილდო, რაც ამ წუთას გვაქვს. შენ რომ ადამიანს რომელიც წლები არის ამ კუთხით ხარ ჩართული, რა გამოწვევებს ხედავ, რა აკლიათ რეალურად ახალგაზრდებს? იმიტომ რომ ხშირად მე და შენც გვისაუბრია ხო, როდესაც ჟიურის წევრები ერთად ყოფილვართ, რომ ეს ის არ არის, რა მოლოდინით ჩვენ გვაქვს. რა აკლია რეალურად ჩვენ ახალგაზრდებს და რა უნდა გაკეთდეს ჩვენი მხრიდან, იქნება სახელმწიფოს მხრიდან, დონორი ორგანიზაციის მხრიდან, იმისთვის რომ უფრო მეტი ინოვატორი, უფრო მეტი სტარტაპი შეიქმნას, იმიტომ რომ განვითარებული მსოფლიო დღეს სწორედ აი სტარტაპზეა ორიენტირებული და მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებაზე. აი შენი ხედვა მაინტერესებს, რა გამოწვევებს ხედავ მათთვის? ზოგადად ყველას ცნობილია, რომ სოფლის მეურნეობა არის მომავლის ინდუსტრია, რომელიც აუცილებლად იქნება დაკავშირებული ტექნოლოგიებთან. შესაბამისად, აქ ჩდება უზარმაზარი სივრცე ქართველი სტარტაპებისთვის, დაწყებული, არ ვიცი, ფერმების მენეჯმენტი ახალი სოფტებით და აპლიკაციებით, გაგრძელებული აგროდრონებით და რობოტექნიკით, და ასე ვთქვათ, მიწის და წყლის რესურსების თუ smart irrigation-ით და მოკლედ ძალიან ბევრი მიმართულებაა, სადაც ქართულმა ახალმა ტექნოლოგიურმა გუნდმა, სტარტაპმა შეიძლება მოიქროს ესეთი გადაწყვეტა, რომ პირველ რიგში ლოკალურად მოაგვაროს ძალიან დიდი პრობლემა და შემდეგ ეს ასე ვთქვათ პროექტი და ეს სტარტაპი უკვე გლობალურად საინტერესო გახდეს. და ზოგადად როგორ მუშაობს ხო სტარტაპ ეკოსისტემა, რომ თუ კონკრეტული ინდუსტრია არის დიდი, იქ ტრიალებს ასე ვთქვათ დიდი რესურსი, მათ შორის ფული, მაშინ ეს უკვე ავტომატურად საინტერესოა სტარტაპისთვის. და ფიუჩერ აგრო ჩელენჯი, ანუ მომავლის აგრო გამოწვევის ჩვენი მიზანი ის იქნება, რომ ყოველ წელს მინიმუმ წელიწადში ერთხელ ახალგაზრდების გაერთიანება მოახერხოთ აი ამ პლატფორმაზე და მივცეთ მათ საშუალება, როგორც სპიკერების კუთხით, მენტორების კუთხით, აი ამ კონკურსის ფარგლებში, რომ საკუთარი იდეები გამოიტანონ, გააცნონ ქართულ აგრო აუდიტორიას და ისევ და ისევ აქ ამთავრდება ყველაფერი, როგორც გითხარით, არსებობს საერთაშორისო პლატფორმა და მოკლედ ჩვენი ესე ვთქვათ ხიდის როლი, რომ აი აქედან აქ ვიპოვო ტალანტი, წავიყვანოთ და შემდეგ ანუ სტარტაპი როგორც წესი თვითონ ვითარდება. თუ პროდუქტი მაგარია, მაშინ საზღვრები არ არსებობს. საკმაოდ საინტერესო სამი დღე ელოდება სოფლის მეურნეობის დაინტერესებულ ადამიანებს, რომლებიც აპირებენ ჩაერთონ აი ამ შეჯიბრში, ხო, რომელიც ტექნოპარკში გამართება. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. წარმატებებს ვუსურებ როგორც ჟიურის წევრებს საინტერესო აგროპრენერების აღმოჩენაში, ასევე იმ ადამიანებს, რომლებიც ჩაერთვებიან აი ამ ჰაკათონში. მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ნინო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე იყო ჩვენთან ერთად და ნინო ასევე გური ქოიავა სტარტაპ ბიუროს და ანგელოზი ინვესტორების აქსელის დამფუძნებელს მასპინძლობდა საქმეენდელ